წელი გიორგის სანაიას გარდაცვალებიდან ყოლობიდან მე-11 წლისთავზე ჟურნალისტის ოჯახის წევრები და კოლეგები დღეს ტრადიციულად მისაფლავზე შეიკრიბებიან და ცნობილ წამყვანს კიდევ ერთხელ გაიხსენებენ. გიორგის სანაიას 2001 წლის 26 ივლისს საკუთარ საცხოვრებელ ბინაში მოკლული იპოვეს. გამოძიება 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ჟურნალისტის ახლობლები მკვლელობას პოლიტიკურ მოტივს უკავშირებდნენ. სასამართლომ 2003 წელს ბრალდებულად გრიგოლ ხურცილავას დანაშაულის მიზეზად კი პირადი მოტივი დაასახელა. მოკლული ჟურნალისტის ოჯახი ახლაც დარწმუნებულია, რომ რეალური მკვლელი და მკვლელობის დამკვეთი დღესაც დაუსჯელია.